გამარჯობა, ძვირფას მაყურებლებო. მივესალმები ყველა ჩვენი არხის მაყურებელს. დიდი ხნის პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით. როგორც ხედავთ, ესე იგი, ის შემოდის ჩვენ Facebook გვერდზე, ალბათ იცით, რომ კომენტარი მქონდა დაგუჭებული სამწუხაროდ. Ну, сасхарულს გაკეთდა მალე, როველოდებოდი იმაზე მალე და ჩოლებრ რეჟიმში ვაგზელებთ ვიდეოებს გადაღებას, ასე რომ მოგწოდეთ ჩვენი არხი, იყავით ჩვენთან და დუყურეთ ჩვენ ვიდეოებს, გამოიწერეთ არხი, დაალაიკეთ და ასე შემდეგ. ეხლა კი დღევანდელი თემა იქნება. დღევანდელი ვიდეო გადავწვე, გადავიღო ერთ საიტზე, განახევთ ეხლავე, რომელსაც ქვია ეს ტეხე გლობალი, ანუ ასე რომ ვთქვათ, ტეხე გლობალი .com-ი ამ საიტზე, ну, ალბათ ვერმა უკვე იცით, შეიძლება არის ატეხლი.com-ი, აჟიოტაჟი და ასე შემდეგ, რომ ესე იგი საიტი ჩვენ საათში გადაგვიხდის $25. ამ თუ შეგვიდის ამ საიტზე რეგისტრაციები, ხალხი რეგისტრირდება და ეს საიტი кайშობს 2016 წლის 4 ივლისს, ну, ანუ 5 ივლისთან მუშაობს, ასე ვთქვათ. Ну, თეში მიახლოებს, როგორც ყიდებიან. გავაკეთებთ $1000-ამდე და დღეში, ну, დღეში 1 საათში, დღეში ესე იგი 1 საათში გვიძებიან მუშაობთ $25 და ესე ამ ვიდეოს სახელი იქნება ესეთი, ესე იგი ეხება გლობალი არ გადაგვიხდის, რატომ არ გადაგვიხდის $25 საათში. Ну, ერთის ფაქტია, რომ არ გადაგიხდის, ვინც არის, ალბათ გერმან მოხდა, რომ ეს საიტი იქნება შემდეგი ჩოლები ლახატრონი, იმიტომ რომ 25 ესე იგი თან ამ საიტზე იქნება ჩოლები რეკლამის კლიკები, ასე რომ ვთქვათ, პლუს რეფერალის სისტემა, რეფერალიდან $5 და ასე შემდეგ. მაგ შეგიძლიათ წაიკითხოთ და როგორც არის ვიდეოები, როგორც დადებული აქვს ამ საიტის ვიდეოები YouTube-ზე, მე უყურებებს, არის რუსულ ენაზე. Just როგორც ხედავთ, საიტი არის ძალიან უბრალო, ესეთი დიდი ბიზნეს თუ დაწეალება უნდათ, ასე თუ როლოს არის გაკეთებული ნამდვილად. პლუს ამას აქ ინფორმაცია აწერია, რომ ეს კომპანიოთან ახლა შეკრება და დობილი გაგონებული და ასე შემდეგ. ჩვენი ადამიანი ხდება $25, ასეთი კომპანია ჩვენ ერთ საათში არ გადავხდით მეტეს, ესე იგი საიტების კლიკებზე, ასე ვთქვა, სხვადასხვა საიტებზე, ნუ რეკლამების ნახვებზე. იმიტომ რომ წარმოიდგინოთ $25 თუ ჩვენ გადაგვიხდით საათში, ესე იგი ვინც რეკლამას თვლის, იმერ რამდენად გადაუხადონ, ესე იგი ამ საიტს თავისთავად მომეტი. ამიტომ ვინც რეკლამის დადებას აპირებს, მე მგონია ამ თანხას ჩადებს ისე YouTube-ზე, ან Google-ში, ან სადმე სხვა სარეკლამო კომპანიებში და ეგ გამოაქვეყნოს რეკლამას. მით უმეტეს, ალბათ იცით, რომ YouTube-ზე საშუალოდ 1000 ჩვენებაზე არის საშუალოდ $1. Ну, статистики ესია, ну, არის ქვეყნებსაც არის $1 და ასე შემდეგ. Да, ამის თქმა მინდოდა, რომ რავი, ამ საიტის ლინკს დავწერთ მისამართში, შეგიძლიათ გადახვდეთ და რეგისტრირდეთ და დაილოდეთ უბრალოდ, მე დავრეგისტრირდი მაგალითად ამ საიტზე და ველოდები, ну, რა იქნება, ნახა, ну, ამჯერად თავისთავად ეს არარეალურია, $25. Ну, 1 საათში რაღაც რეკლამების ყურებით, ალბათ თქვენ ხვდებით. Ну, ещё რაღაც აფიროს ატრიალებენ, ნახოთ რა იქნება, უბრალოდ დავრეგისტრირდეთ, თუცაც მინდა დარეგისტრირდეთ, თუცაც მინდა დარეგისტრირდებით. თავისთავად ლახატრონია. ჩემი აზრია, ასეა, თქვენ არ თქვენ როგორ ფიქრობთ, აწერეთ კომენტარებში. მით უმეტეს როგორ პირდებიან, ну, სხვა ქვეყნების მიხედვით, ну, როგორ ჩვენი ქვეყანა ესეთ ქვეყნებში არის მინიმალური 50000 ადამიანი და დარეგისტრირდეს ქვეყანა, რომ ქვეყანაში ესე იგი ამოქმედეს ეს კომპანია, ну, სარეკლამო ესე კომპანია, იმიტომ რომ ესე იგი ვეკნება უკვე უეყოლება დარეგისტრირებული ადამიანი, მაგალითად საქართველოსთან 50000 ადამიანი, ну, შემდეგ უკვე მიიღებენ, როგორც ძინა მომენ უკვე აგერას წერია 50000 არის მინიმუმი. ესე იგი რომ ნებისმიერ ქვეყნიდან, სადაც ეს როცა დარეგისტრირდება ნებისმიერ ქვეყნიდან 50000 ადამიანი, ეს კომპანია დაიწყებს უკვე იმ ქვეყანაში მუშაობას. ასე რომ ესე იგი დავრეგისტრირდით, მაინც ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. Ну, მე ამჯერავს, იმიტომ რომ $25 ერთ საათში არის არარეალური, მით უმეტეს ესეთ რეკლამების ჩვენებებში და ასე შემდეგ. რა, ну,
ეს იყო სულ ამ საიტზე ჩემი აზრით. ეხლა კი გეტყვით მოკლედ ბიტკოინზე, იყო კომენტარებში.